უნდა გავიცნოთ ბაბი, წიგნსაც ესე ქვია, გაიცანით ბაბი. სად ხართ გასაცნობად? დავიწყოთ. ვერ ხედავდა ის გოგონა და ის რა ჭირდებოდა, იცი? ანუ ჭირდებოდა ესეთი ბილიკი, რომელსაც იგრძნობდა და თეთრი ჯოხი რაღაც ესეთი, რომ თუ კედელია, რომ არ დაეჯახოს. ვერ ხედავდა ბაბი და რაღაცეები ეხმარებოდა გადაადგილებაში. ყველა ბავშვი განსხვავებულია, იმიტომ რომ სხვანაირი დედები ყავს და სხვანაირი ბუნების არის. ყველა სჭირდება აბსოლუტურად დახმარება რაღაცეებში. სახშიც კიდე განვიხილავთ, კიდევ გავუზიარებთ ერთმანეთს საბჭოებს, ალბათ კიდევ რაღაცა უფრო მეტად ჩაუღრმავდებით ამ პრობლემას, ყოველდღიურობას და არ ვიცი, ბევრ რაღაცას ისწავლიან მოკლედ ბავშვები, აი ამ ერთი პატარა და ასე ვთქვათ, ბევრ რაღაცაზე მეტყველი წიგნით. მინდა გთხოვოთ, რომ ეს ისტორია სხვებსაც მოუყვეთ იმისთვის, რომ პროექტი თვითონ მიზნად ისახავდა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ, შეზღუდული შესაძლებლობის ბიოფსიქოსოციალური მოდელის შესახებ, რაც საკმაოდ რთული კონცეფციაა, ხო? გაგვევცელებინა, ასე ვთქვათ, ინფორმაცია და ნუ ბავშვებიც ყავდა გათვალისწინებული. ბევრი ვიფიქრეთ და მივხვდით, რომ ბავშვებს რა თქმა უნდა განსაკუთრებულად უნდა მივუდგეთ და მათთვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ფორმით მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და სწორედ ამ მარტივი ისტორიის სახით მიგვეწოდებინა. UNICEF-ი დიდი ხანია მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან დაკავშირებულ საკითხებზე. კონკრეტული პროექტი მიმართული იყო შეზღუდული შესაძლებლობების ბიოფსიქოსოციალური მოდელის შექმნასა და დამკვიდრებაზე. ეს არის საკმაოდ კომპლექსური და რთული საკითხი და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას და განსაკუთრებით ბავშვებს ჰქონდეთ ინფორმაცია ამ მოდელის შესახებ და იყვნენ მომზადებულები აი ამ პროცესის გასავლელად.